ეს იყო პირველი შეხვედრა ამ ფორმატში, ანუ წინააღმდეგობის პლატფორმა შეხვდა ევროკავშირის ყველა წარმომადგენელს, ელჩებს და თვით ევროკავშირის ელჩიც ესწრებოდა. ეს იყო წარდგენითი შეხვედრა იმ მხრივ, რომ პირველად კი იცოდნენ ამ პლატფორმის შესახებ უკვე, მაგრამ ეს იყო პირველი ასეთი ერთობლივი შეხვედრა, სადაც ჩვენ წარვადგინეთ ჩვენი მუშაობის ფორმატი, პროცედურები, ასევე ვინ მონაწილეობდა ამ პლატფორმაში, როგორი იყო ეს ღია პლატფორმა, სადაც ყველა სხვა ახალ ჩამოყალიბებული პარტიებისთვის ასევე მზად ვართ, რომ ისინი მივიღოთ თუ კი დაეთანხმებიან ამ პლატფორმის წესებს. ასევე ის, რომ ეს პლატფორმა მუშაობს კოორდინაციაში სხვადასხვა სეგმენტებთან ჩვენი საზოგადოების, რომლებიც თვითონ არიან ორგანიზებული სხვადასხვა ფორმით, ეს ეხება ბიზნეს სექტორს, კულტურის სექტორს, არასამთავრობოებს თუ კიდევ პროტესტის მონაწილეებს, რომლებიც არიან ორგანიზებული თავიანთ ჯგუფებით და ჩვენ ამ ყველაფერთან ერთად ვცდილობთ, რომ პოლიტიკური პოზიციების ჩამოყალიბება მოხდეს და ამითი ჩვენ გვაქვს იმისი ამბიცია, რომ რეალურად მოვამზადოთ კოალიციური მთავრობა. ჩვენ თუ სერიოზულად და ჩვენ სერიოზულად ვუდგებით საკითხს, რომ არჩევნები უთუოდ დაინიშნება, საპარლამენტო არჩევნები, ესე იგი ჩვენ უნდა ვიყოთ მზად არა მხოლოდ არჩევნებისთვის და ესეც იყო საკითხი, რომელიც აქ დაისვა და რომელზედაც ჩვენი პოზიციები გავაჟღერეთ, მაგრამ უნდა ვიყოთ მზად ასევე არჩევნების შემდეგი დღისთვის, ანუ კოალიციური მთავრობისთვის. და ეს პროცესი, რაც მიმდინარეობს ჩვენ შორის, სწორედ არის ამისი მზადება, ჩვენ ამისი გამოცდილება გვაქვს ძალიან მწირე და ეს არის ყველა მიცის და მით უმეტეს ის ქვეყნები, რომელიც ესწრებოდნენ დღეს ამ ჩვენ შეხვედრას, მათი გამოცდილება არის, რომ რთული არის ეს კოალიციური მთავრობების ჩამოყალიბება და ჩვენ წინსწრებით რომ ამას ვამზადებთ, არის სწორედ ნიშანი თუ რამდენად სერიოზულად ვუყურებთ ჩვენ მომავალს, ვუყურებთ იმას, რომ ძალიან ბევრი ნიშნები არის იმისი, რომ რყევები არსებობს თვით მართველ ზალაში და ეს არის ის, რაც გვაძლევს ასევე დიდი მეც, რომ ჩვენ მივდივართ იმ გზით, რომელიც მიგვეყვანს ახალ საპარლამენტო არჩევნებამდე. ასევე იყო დისკუსია ევროკავშირის პოლიტიკასთან ჩვენს მიმართ, როგორი არის და როდის ჩამოყალიბდება ერთობლივი პოზიცია. კიდევ ერთხელ მოვისმინეთ ის, რომ თვით ევროკავშირში არის განსხვავებული პოზიციები სხვადასხვა ქვეყნების, მაგრამ რომ ამის მიუხედავად ძალიან დიდი ყურადღებით უყურებენ, რაც დღეს ხდება საქართველოში, რომელიც არის უკვე არა მხოლოდ საარჩევნო კრიზისი, არა მხოლოდ კრიზისი, რომელიც გამომდინარეობს პრემიერის გამოცხადებული ახალი პოლიტიკით 28 ნოემბრის შედეგები, არამედ უკვე სისტემატური განადგურება დემოკრატიული ყველა ინსტიტუტების და თვით სახელმწიფოსი, რომ ეს ყველაფერი არის ძალიან კარგად უკვე აღქმული ჩვენი ევროკავშირის პარტნიორებისგან. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ ჩვენი ერთ-ერთი ჯგუფი, ქვეჯგუფი, რომელიც მუშაობს საერთაშორისო პარტნიორებთან კომუნიკაციაზე, ის იქნება მათთან მუდმივ კავშირში ახალი ჩვენი პოზიციების გასაზიარებლად. მაგრამ ასევე როგორც კი და როცა საჭირო იქნება, ჩვენ ამ ფორმატშიც შევხვდებით მათ.